გამარჯობა, ეს არის HTML-ს და CSS-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 5. ამ ვიდეოში ახსნი როგორ შევქნათ მენიუ, ჩვენი მენიუს ქვემენიუ. ანუ თუ გვინდა დავუშვათ რომ გალერიას რომ გადავატარებთ ხელს ქვემოთ გამოიტანოს ორი სხვა მენიუ, რომელიც იტყვის დავუშვათ ვიდეო ან ფოტო გალერია. დღეს განახებთ ამის ამას როგორ ეს როგორ ხდება HTML-ს და CSS-ით. მაგრამ რადგან ჩვენ უბრალო ვიდეო გაკვეთილისთვის გავაკეთეთ ეს ყველაფერი, ამებს ყველაფერს წავშლი და ახლიდან შევქმნი ამ ყველაფერს და დაგიბრუნდებით მაშინ HTML ფაილს რომ დავწერთ. ახლა გვიმოვედით მენიუს შექმნის პროცესზე. უკვე დავწერთ აქ ახლა. აქ div id და მეონჯებ სახელს მენი. დავყურავ div tags. ამათ შორის როგორც უკვე ახსენეთ იწერება უკვე ul tag-ი. ვყურავ ul tags. ამათ შორის იწერება უკვე lit tag-ი. add tag-ი. add div копирует на кто уж это видео это так и на что сейчас ах ахла тоже ту гинда ро давамотот давшу видеос сва квеменивები მაგალითად გასართობი და ასე შემდეგ. ამ ლიტექს ჩამოვიტანთ დაბლა. ამათ შორის გავხსნით ახალ ul tags. დავუშვათ და თუ გვინდა რომ კიდევ ქვემენიუს გავაკეთოთ, ამ შემთხვევაში უკვე კიდევ იგივენაირად ჩამოვიდათ ამის ლიტ ტაგს. Ну ამ შემთხვევაში ჯერ ამ ul tags გამოვიდან წინ. ამათ შორისაც ul tag-ი. შემდეგ ლიტ ტაგი. CSS-ში უთითებთ ვარსკვლავს, რაც ნიშნავს, რომ ყველაფერზე მოქმედებს ეს ტაგი, რასაც აქ ჩავწერთ. ამათ შორის დავუშვათ margin. Margin 0 pixel ყველაფერო და დამატებით რაღაც დაშორებები რო არიყოს. იბეთ ან margin stopping-ს გავანულებთ. შემდეგ შეგვიძლია ფონტიც დავაყენოთ ავტომატურად. შემდეგი ტაგით, tag-ით font family. ანუ sans serif მაგალითად. Serif. ახლა ვნახოთ რა დონეზე ვართ მისულები. აი ესე. როგორც ეს ყველაფერი padding-ის და margin-ის გარეშეა. Ну, менюс амас чёрсоу კიდევ სხვა დიუ ტაგში. Ну, დავხუროთ დივი.
ასე. Შემდეგ უკვე შეგვიძლია ვირჩიოთ HTML tag-ი. Ну так ту პირდაპირ და აი იმ ტაგებს ვირჩევთ, შეგვიძლია პირდაპირ ჩავწეროთ და შემდეგ მივწეროთ, რაც გვინდა. Так ჩავწეროთ 8 100% სიმაღლე 100%. Შემდეგ მოვნიშნოთ wrapper. Так ჩავწეროთ min height. The position relative. Shemdik, nishnat body tags. Akshagule ushot height. 100%. Შეგვიძლია მივუწოდოთ color gray. Идёт оно. Შემდეგ მოვნიშნოთ უკვე menu. Menu. Да. Заушит. А, символы. Формут пиксел. Это сам пиксел. Display. Лок. Шендель. Margin. 0 auto text align center შემდეგ აი ეს გავაკეთებს ამ ყველაფერს შემდეგ მივხედოთ ახლა ატაგებს მოვნიშნოთ menu You're gonna display block Shendig text None. That's common custom hazards more shorts. Pixels can gas for the point, as the swan of the maps. Gathered the stuff. The peri. No. Color. It was showy. Yeah. Ah, yes. Ახლა მოვნიშნოთ ისევ menu იგივენაირად. ატაგე, ან ამ შემთხვევაში მივწევთ hover. Да, როგორც ახსენეთ, ну hover ნიშნავს, როცა mouse-ს გადავატარებთ, რა მოუვა ამ tags. დავწეროთ background color red. The color, რაც text შეცვლის. White, ან ესე. Ძალიან კარგი. Ა გავაგრძელოთ და მოვნიშნოთ menu-ს UL tag-ი. UL. Ამათ შორის text decoration-ია უნდა, list style-ი უნდა მოვაშოროთ. List style. None. რაც მოვაშოროთ წერტილებს. Შემდეგ მოვნიშნოთ menu ლიტაგი. აქ დავაძერთ float
left da width 140 pixels sigani 140 pixels da marjunio gashla marsxnebesh nakhot ve baton uga titkmis dalagda esa shendeg hey და ვაგანთ 40 პიქსელზე line line height-ით 40 პიქსელზე. ნუ height-ი სიმაღლე რა თქმა უნდა და line height-ი არის უკვე text choice-ის დაშორება იგივენაირად. ასე. ასე დავაყენოთ ფონის ფერი. ნახოთ orange. ნახოთ. ამას მოშორებ. ასე ჯუპია. შემდეგ ნიშნოთ უკვე menu. უი. ULULLY. რაც ნიშნავს, რომ მოვნიშნავთ პირველი ULLY-ს, შემდეგ მეორე ULLY-ს და შემდეგ უკვე LIS. აქ ნიშნავთ, აქ წერთ position relative. Display none. Let's go across and wall uppers. Tower the change is a hip. There's the hash on the iOS. I thought this game worked demo. Tower video. Change is a hip. Polishes. I'm sure to wish a cigar openness. და დაგჭირდება რომ გავზარდოთ აი აქ 560 რომ მივდით აქ მივდით 600-ს ნახოთ თუ უშველის ცოტა კიდე გავზარდოთ 100% დავაბნა რომ თუ შეიცვლება ი ბატონო შეიცვალა ესეც მენიუ შემდეგ ეხა რომ ვატარებთ ხერს არაფერი არ ხდება და გვინდა რომ გამოჩნდეს ამისთვის შემდეგ დაგვწერთ menu ul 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 hover შემდეგ უკვე წერთ კიდევ ul lis და შემდეგ გვწერთ აქვს display block ნახოთ ბატონო გამოიტანა. როგორც ხედავთ, აქ ჩამოსაშლელი მენიუ მუშაობს, მაგრამ ეს ორი უნდა იყოს ამის დაქვემდებარებაში, ანუ ამის ქვემენიუში. ნუ, ეს რომ გავაკეთოთ, მოვწერთ menu tags ul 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 და display none. ანუ რაც გააქროს იმორ მენიუს, შემდეგ menu ul ULD hover and the UL შემდეგ ვხსნით display block რაც გამოიწვის ამის შემდეგ გახსნას, მაგრამ გვინდა რომ ეს გვერდზე იყოს და არა პირდაპირ ქვემოთ. ამისთვის აქ ვამატებთ შემდეგ tags width 140 pixels 140 pixels left 140 pixels the top 0 pixels the polos position absolute ნახოთ ხა როგორც ხედავთ შეიძლება გამზადდა ყველაფერი
Yeah, but no. What's that? Is the drop down menu shake, not a menu shake, not a work the basis is the HTML she. No, shame the Guido she of Sni Rogurunda go get a thumb of the animatia. And keyframe of the animatia of Snuque, shame the Guido she. Then transitions, transition to Castle Mokmora because it's got over me over it. All of Tura Dorsis, Tura me, Chevan, Kit Hawk da commentaret, the Momol Chodramde. Ნახოთ თუ გამოვიდა. არ გამოვიდა. არ გეტყვით.